გაგა! როგორ ახარ? ბიჭო, რაზე მინდა იცი რო ვთქვა ახლა, ე ორი რა რა ჩვენი მეგობრები? ო, ვიცი და მინდა გითხრა. ხო, აგერ რა ჩვენი მეგობრები, აგერ კიდე უყურე, ქუთაისელი კაცი. მოგესალმებით. აგერ ჩამევიდა. სიყვარული, სიკეთე, ადამიანის სიყვარული. ვერ გაგიმარჯვებთ. ხო, უყური ახლა რა ხდება. გუშინ წინ ერთი კვირის უკან გაგას უყვები, ჩვენც გიყვები. მირეკავს ერთი და მეუბნება რომ მე ვუთხარიო ჩემი ძმაკაცი არის, რომ ჩვენი ოჯახის ახლობელია რა ტიპი და ვერ არ მჯერავს კახასთან რომ ასე შეიძლებაო მიზნაო და მეც არ მჯეროდა, აგერ ხო გჯერავს ძმაო, ლუბოი ადამიანი, ჩემო ქართველეო, მოდით აგერ ჯიგრულად ჩაგეხუტები. ორ ჭიქას დავლევ საქართველოს გაუმარჯოს ხო და გაუმარჯოს. კაი ჭაჭის არაყი აგერ უყურე მამაჩემის გაკეთებული. მამა აღარ მყავს, მაგრამ ჭაჭის არაყი დამიტოვა. გაუმარჯოს. ხო და ჩემო საყვარელო ადამიანო, ყველა ქართველს გაუმარჯოს, ყველა ადამიანს გაუმარჯოს, ვინც არის საქართველოში და წარმატებები მინდა უსურვო და მალე ყველაფერი შეიცვლება საქართველოში. გაუმარჯოს, საქართველოს გაუმარჯოს და ქართველებს გაუმარჯოს. ხო, ქვიტირს გაუმარჯოს, ქვიტირს. გაგა, ქვიტირს გაუმარჯოს. გაუმარჯოს ქვიტირს, ღელეღურდას და მთელ საქართველოს. გაუმარჯოს. ასე რომ ჩემო მეგობრებო, თქვენი კახაბერ ცერცვაზე შუაგულ იტალიიდან.